საღამოში დობისა ეს იმედი ლაივია გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე როგორც არავის სხვა. Istoriul procesului surprizebis gareșe, impeachment-i ceavarda, tunca radicalebis mier hardacerilma Salome Zurabishvilma, nacmozdraobis prezidentoba gai forma. Prezidenti parlamentului nacmozdraobis imunitetba daicua, tunca valis gada sahtelat zamzomis Salome Zurabishvils, kenchis plis dasrulebis tanave ceavurtes. Prezidentul Sasurveli Kartinka ar ședca. Salome Zurabishvili ar smarto darcea stomata darbași, melia stilși, dar verți garet cuceași șecna pro-europului protestis imitația. Radicale pe mascami și un arciunes. Toane de țiteli gila kebis agrevit snobili persoane bi pulteptan armii și ostunța opoziției sakovălta o demarși argamovita. Heli suplebis oponente mai sit stuestrom, parlament cu Didi Bicevi da Gogone Biarian, gazet scotile bastamu, uchide Vladireven da Sairtot, deputat darbași șesua au Cărțalul este robot minimum și orați opelia. Samangheor de prezident Leila Imbral de bismusmena moțiaris gamut smartfeli cum disnoba da garga. Uheșat are ertel de arul e Constituția. Ritați pirul ricși cu acne euro integrației și interes da o piris pirta. Iratli cobahezi și pasabit. Am ascult erti axna cu zura bișului alians și a colectiv urnați mozra obastan mat ertat ar surt sa cartolom candidati statusi migos. Am astan prezidentii vera srulev tower funcție. Si sarari sertianobis garantirat când da piris pirebuli. Ყველა ლეგიტიმურ კონსტიტუციურ ინსტიტუტთან და შეუძლებელია თანამდებობას იკავებდეს თქვა ქართული ოცნების თავმჯდომარემ. Სალომე ზურაბიშვილს დღეს პასუხები არ ჰქონდა უმრავლესობის უხერხულ კითხვებს მან თავი აარიდა უარი თქვა განემარტა ისი ცნობილი განცხადება 2008 წელს საქართველოს მიერ ომის დაწყებასთან დაკავშირებით ფრაზა რომელიც უნისონში იყო ნაცმოძრაობის მიერ მხარდაჭერილ მოღალატეობრივ ჩანაწერთან ევროსაბჭოს რეზოლუციაში და რაც მთავარია პრეზიდენტმა არ უპასუხა უნიშნელოვანის კითხვას რომელიც მამუკამ დინარაძემ დასვა დღეს არსებული მოცემულობით, მოქმედი ხელისუფლებით და გატარებული რეფორმებით იმსახურებს თუ არა ქვეყანა კანდიდატის სტატუსს. Impeachment-ი ჩავარდა, თუმცა მართველი გუნდის ვერდიქტი ცნობილია. დღეიდან ერთი წლის განმავლობაში, ანუ ვადის ამოწურვამდე, სალომე ზურაბიშვილი მხოლოდ ფორმალურად იქნება საქართველოს პრეზიდენტი. Ეს გადაწყვეტილება მართველი პარტიის თავმჯდომარემ პროცესის დასრულების შემდეგ გაახმოვანა. Ოცნებისთვის ორი ჭეშმარიტება დადგინდა. პირველი, საკონსტიტუციო სასამართლომ პრეზიდენტი კონსტიტუციის დამრღვევა ცნო და მეორე, ნაცმოძრაობასთან შეთანხმებული თამაში დღეს სხდომათა დარბაზში ბოლომდე საჯარო გახდა. Თუმცა, როგორც ჩანს, სალომე ზურაბიშვილი იმუნიტეტის სვალი ჯერ არ გადაუხდია. Პროცესი დასრულებული არ იყო, რომ ნაცმოძრაობის ორმა ფრთამ, ვაშაძის მანჯგალაძემ და თაკო ჩარკვიანმა პრეზიდენტს გაახსენეს, რომ მას დასამტკიცებელი კიდევ ბევრი რამ აქვს. სიაში პირველი კი სააკაშვილის შეწყალება. Როგორც ჩანს, ეს მთავარი გზავნილია იმ სხვა კომენტარებს მიღმა, რომლითაც ოპონენტები ოცნებას ევროინტეგრაციის პროცესის დაზიანებაში ადანაშაულებენ. Თუ დავესესხებით ვაშაძის მანჯგალაძეს, რომ ზურაბიშვილის მიმართ კითხვები არ არსებობს, მაშინ მთავარი კითხვები ასე ჟღერს. Მაინც რა ფასი ჰქონდა რადიკალთა სოლიდარობას პრეზიდენტის მიმართ და დარჩება თუ არა სააკაშვილის შეწყალებაზე ნათქვამი არა და არასდროს ძალაში. Პრეზიდენტმა პარლამენტი ისე დატოვა, რომ კომენტარი არ გაუკეთებია. Როგორც ჩანს, ძლიერი სურათისთვის პრეზიდენტი საფუძვლიანად ემზადებოდა და ამ მოსამზადებელი სამუშაოს ნაწილად უნდა მივიჩნიოთ გადაწყვეტილება ოთარ ფარცხალაძისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევის თაობაზე. მანევრი დამაბნეველი პირველ რიგში ოპოზიციისთვის აღმოჩნდა. ვივარაუდოთ, რომ მიზანი ხელისუფლების ოპონენტების იმ ნაწილის კეთილგანწყობის მოპოვება იყო, ვინც მას სამსაკითხში აკრიტიკებდა. Შედეგად ვერავინ ვერაფერი გაიგო, რატომ მოითხოვა დოკუმენტაცია, რატომ გადადო გადაწყვეტილების მიღება, ან ახლა რატომ მოაწერა ხელი. Bundovania. Otrgjer șețului poziția, spolt erti axna șețleba conde, zura bișuli scuis instrucție psasrule bdambovan cartul oțnebași. Paralel urat prezidentis anticonstituțiul nabijeps da emata tavda smasa samartloze. Nisti naabde gamotanil verdict samartului nouț oda samagirus ce ia cum samartlevi romotat prezident spari daucires, da gans hoiobuli azri da fixile. Se sfrțeli alternativul da sabuteba, martoli guntis curat grabis centru și smoekce, it quorum sameulis gans hoiobul azronebas politicul. Puri მიკერძოებულობა განაპირობებს სამართლებრივ ნაწილში დასკვნა უბრალოდ კრიტიკას ვერ უძლებს მოსამართლეები პარლამენტის და საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებამოსილებებს ვერ მიჯნავენ ერთმანეთისგან და პრეზიდენტის სტატუსსა და უფლებამოსილებას მით უმეტეს ვერ გამიჯნავენო თუმცა აქ საკვანძო საკითხი მაინც რეპუტაციულია რადგან უკვე ნახსენების სამეული დიდი ხანია შემჩნეულია კოლეგებისგან განსხვავებული პოზიციის დაფიქსირებაში დათან ეს პოზიცია ხშირად რადიკალური ოპოზიციის ინტერესებს ემთხვევა ოცნებაში მაგალითად რუსთავი ორი ცნობილი საქმე მოიყვანეს და ისიც თქვეს, რომ ამ მოსამართლებს თავის დროზე საუკეთესო პასუხი სტრასბურგის სასამართლომ დასცა.
Procesi gashiprulia, tumca Saakashvilma mafiis ghamis tamashi da isrebis gadatanis mtsdeloba mainc daitsqo. Წერილი, რომელიც ექს-პრეზიდენტმა გუშინ გამოაქვეყნა, ერთისმხრივ მისი ეჭვიანობის დასტურია, რადგან იმპიჩმენტმა ის მთლიანად დაჩრდილა და მისი სახელობის კაბინეტ მავზოლეუმაც ვერ უშველა. მეორე მხრივ კი, თუკი სააკაშვილის არგუმენტებს და მსჯელობის ლოგიკას გავყვებით, რომ იმპიჩმენტი და ზურაბიშვილთან დაპირისპირება სტატუსის მოსაპოვებლად ოცნების თამაშია, ხოლო თავად საზოგადოებას სიმართლეს ეუბნებოდნენ, ისმის კითხვა, რატომ დაიცვა ნაცმოძრაობამ პრეზიდენტი და არ დაუჭირა იმპიჩმენტის პროცესს მხარი, რომ ოცნების გეგმა ჩაეშალათ. Მეტიც, როგორც თავად წინას არჩევნოდ გვიმტკიცებდნენ, თუ ზურაბიშვილი რუსეთის აგენტი და კრემლის რეზიდენტი იყო, რატომ შეუწყვეს ხელი მის თანამდებობაზე დარჩენას? ექს-პრეზიდენტი სააკაშვილი მოქმედებს ტაქტიკით, რომ ხალხს მოკლე მეხსიერება აქვს და ამ დროს შესაძლოა, როგორც მაფიის ღამეში მაფიოზები, ისიც მთავარ საიდუმლოს ფარავდეს მისი და ზურაბიშვილის ალიანსის შესახებ. Saakashvilis partiyashi shida dughilits gzeldeba protsess tsetskhlis sheunto ukve prosuma voyajma. Khabenshvili dajinebit amtkitseps rom mis datuksvas adgili ar khonia, romas aravis saqvedurobs didi ertobis sakamde ganukhortsielebeli ideis gamo da arts imas rom melia partias qelshi gaechqira, rom misi tsaromatebeli menedjmentis da dabali avtoritetis tsqalobit partiuli bossebi qopili tamzdomaris da misi gundis shemorigeba siloben, kholo versia rom melia natsmozdraobi da misi ertpironuli gadatsqvetilebit gaevi ხება ხაბეიშვილის აუხდენელ ოცნებად რჩება. ისტორიულ კრიზისში მყოფ რადიკალებს კიდე უფრო წვრილ ნაწილაკებად დაყოფის ფუფუნება არ აქვთ, ხაბეიშვილიც აღიარებს და ნაყოფიერად ადასტურებს, რომ კონსულტაციები მელიასთანაც მიმდინარეობს და სხვებთანაც, რათა როგორმე მოხერხდეს არჩევნებამდე რადიკალებმა მეტნაკლებად საარჩევნო შესახედაობა მიიღონ. Da, unda ვისაუბროთ კიდევ ერთ თემაზე, რომელიც აქტუალობას არ კარგავს გუშინ ღაზას სექტორში ალ ახლის საავადმყოფოს დაბომბვის შედეგად, რომელსაც 500 პალესტინელი შეეწირა, ვითარება კიდევ უფრო გამწვავდა. არაბული ქვეყნები ისრაელს ადანაშაულებენ თავდასხმაში და ისრაელის ოფიციალური პირები კი ამბობენ, რომ საავადმყოფოს ჰამასის ნასრული ჭურვი მოხდა. ამ ფონზე ამერიკის პრეზიდენტის თელ-ავივში დაგეგმილი ვიზიტი შედგა, თუმცა ჩაიშალა იორდანიაში არაბული ქვეყნების ლიდერებთან შეხვედრა. მდგომარეობა ახლა იმედი ლაივის ეთერში და გადაცემის მეორე ნაწილში პირდაპირ ჩართვა გვექნება ისრაელიდან. ჟურნალისტი ილანა ჯანაშვილი შემოგვიერთება ბოლო ცნობებით. გამწვავებული ვითარების ფონზე რა პერსპექტივა აქვს ბაიდენის სამშვიდობო გეგმას ვაშინგტონი და რუსაშელია, ხოლო ჰამასის ტერაქტის შემდეგ ევროპაში გააქტიურებულ საფრთხეზე და ევროკავშირის საპასუხო ნაბიჯებზე ქეთი ქარდავა ისაუბრებს ბრიუსელიდან. გადაცემის მეორე ნაწილში გვექნება ეს ჩართვები.